ეს არ დადეგები კი არა, რაღაც სისულელეა. ნურც კი მახსენებ. ვიცოდი რომ ახალი წლის კონცერტების ბილეთები წინასწარ უნდა მეყიდა. კარგი რა, ექსტრასენსები ხომ არ ვართ. ოფიციალურად ყველაზე ცუდი არ დადეგებია. ლა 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 ლა. კარგი, როგორც ჩანს, ყველა სარდადეგები ცუდად არ მიდის. რატომ ხარ ასე გამოწყობილი? და თქვენ რატომ არ ხართ გამოწყობილები? ჩვენ გვეკითხები? განწყობა ჩვენ არ გვაქვს, გოგოებო. მალე ხომ ახალი წელი მოდის. ახალი წელი და ვერსად მივდივართ. წელს ბილეთები აბსოლუტურად ყველაფერზე გაიყიდა. კარგი, ჩართეთ სიმღერა, ჩაიცვით და იცეკვეთ. განწყობა თავადაც შეგიძლიათ შეიქმნათ. ეგ მე არ მიშველის, არც მე. ისეთი სახეები გაქვთ. ახალი წლის განწყობა მეც კი გამიქრება. ჯობია წავიდე. ვიღაც მაინც არის საახალწლო განწყობაზე. შუურ სამილკასი. იქნებ გოგოებს რამე ვაჩუქო? მაგრამ რა? იქნებ ჯობდეს რაიმე წვეულება მოვაწყოთ? ზუსტად, ერთი თამაში ვიცი, ის მათ აუცილებლად აუმაღლებს განწყობას. იქნებ გარეთ მაინც გავისეირნოთ? არ მინდა, გარეთ ცივა და არაფერი არის გასაკეთებელი. მაშინ გავაგზავნოთ YouTube-ის ყურება? აჰა. გოგოებო, ვიცი განწყობა როგორ აგიმაღლოთ. ჩრდილოეთ პოლუსზე წაგვიყვან? თუ ეგრე გააგრძელებ, მაშინ მან ფოსტით გაგგზავნე. რა მოიფიქრე? თქვენთვის თამაში მოვიფიქრე და რამდენიმე სტუმარი მოვიწვიე. სტუმარი? აი ჩვენი სტუმარიც. გამარჯობა. მაქს, გამარჯობა. გამიხარდა შენი ნახვა. გამარჯობა გოგოებო. ჰეი, მაქს. გამარჯობა. თამაში უფრო საინტერესო იქნება. ისი თამაში? მაგიდასთან მოდით. გადააწოდე. კარგი, მოიფიქრეთ მეც სახელი საკუთარი თავისთვის, რათა არავინ მიხვდეს რომ თქვენზეა საუბარი. ნებისმიერი. უბრალოდ არავის არ აჩვენოთ. დაწერეთ? კი, ჩემს სახელს ვერავით გამოიცნობს. ვერც ჩემსას. შესანიშნავია, ყოჩა. ახლა კი გამოვიცნობ? არა, ეს სხვა რამისთვისაა. ისთვის? ჩვენ სეკრეტ სანტას ვითამაშებთ. მონაწილეთა სიას შევადგენ. სეკრეტ სანტას? როგორც წინა წელს. მოიცა და ჩვენ გამოვიცნობთ ვის ვაჩუქებთ საჩუქრებს? რა მოხდება თუ ვერ გავიგებთ ვინ იმალება მეც სახელის უკან? სწორედ ეგ არის მთავარი. იდეა მომწონს. მაგარია. შესანიშნავია. შეგიძლია მთელი წლის განმავლობაში მეგობარს საჩუქრები აჩუქო და საუკეთესო სანტა პრიზს მიიღებს. რა პრიზ? პრიზი სიურპრიზია. ახლა კი მოდით ჩვენი ფურცლები დავკეცოთ. ახლა გაიგებთ ვისი საიდუმლო სანტა იქნებით. გაატრიალდით და ხელი ჩაყავით. კიტი, შენ არ წაიკითხავ? მერე ვნახავ. ახლა სხვა საქმე მაქვს. თავი არ გამოამჟღავნოთ, რათა სეკრეტ სანტა სრულიად სხვა რამედ არ მე გადაიქცეს. ნამდვილად არავის არ ვეთქვი. მაშინ შეგვიძლია დავიწყოთ. კარგი, მე შოკოლადის ფილა მაქვს. ვის შეიძლება იყოს? იქნებ მაქსი, შოკოლადის ფილა. გონი მაქსია, მისთვის მოვნახავ რაიმე საჩუქარს. მატრასი. კარგია რომ ბევრი ფიქრი არ მჭირდება. ეს უეჭველი გოგოა. ყველას ერთი და იგივე რამე მოსწონს. ზამბარა, როგორ გამოვიცნო ვინ არის? წარმოადგენაც არ მაქვს. ზუსტად, კარტით გამოვიცნობ. მას არასდროს გაუცრუებია იმედი. კარგი, კარტებო, მითხარით ვინ იმალება ზამბარას სახელის უკან? აჰა, გასაგებია, ეს ნამდვილად მართაა. ახლა მისთვის საჩუქარი უნდა მოვიფიქრო. ჩემი აზრით საუკეთესო საჩუქარი ხელით გაკეთებული საჩუქარია. ფიქრობ, მართას წითელი ფერი უფრო მოუხდება. კარამელი.
ყვავილი. გული. წითელი და თუნია. მაგრამ მართამ ხომ მიცის რომ ძივებით ქსოვა მიყვარს, როდესაც საჩუქარს მიიღებს, მიხვდება რომ მე ვიყავი. არა. კარგი, სხვა რამე უნდა მოვიფიქრო. ჯანდაბა. საჩუქარს არჩევ? მართა, ახლა საჩუქრისთვის მე ამსალია. პრეზენტაცია თავიდან უნდა გავაკეთო. არ დადეგებზე? თუ ხელახლა არ გავაკეთებ, კრედიტს ვერ ავიღებ და შეიძლება გამრიცხონ კიდეც. ეგ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ მიცი ვის ჩუქდი საჩუქარს? ამელიამ თქვა რომ ჩვენ არ გვეთქვა. არ გთხოვ რომ მითხრა. უბრალოდ კითხვი ან არა. ფურცლებისთვის აცკი დამიხედავს. ამ პრეზენტაციის გამო დრო საერთოდ აღარ მაქვს. კარგი, მაშინ ხელს არ შეგიშლი. მოიცა, სხვა ოთახში გავალ. აქ ვერ კონცენტრირდები. კოსმოსი. კარგი. გონი ამელკა. ზუსტად, ამელკასთვის საჩუქრის ჩუქება ადვილია. მოიცა, ასე რომ ძივების ნაკრები. შეკვეთა. მე აუცილებლად ვიქნები საუკეთესო სანტა. ჰეი, ხალხო, მოდით აქ. შეხედეთ, ამეებში ჩადებთ საჩუქრებს, რომ არავინ ნახოს. რატომ უნდა დავმალოთ საჩუქრები? რომ არავინ ნახოს. ლოგიკურია. ჩახედვა მხოლოდ საკუთარ ჩანთაში შეგიძლია წესების დარღვევის გამო. საჩუქარს ვერ მიიღებთ. შევთანხმდით. ახლა უნდა წავიდე. უკვე გამოიცანი ვის ჩუქნის საჩუქარს? კი, და შენ? მეც. საინტერესოს კი აყოფილა გამოცნობა. მოუთმენლად ველი იმის გაგებას, თუ ვინ არის ჩემი საიდუმლო სანტა. მე შენ მაინც არ გეტყვი. კარგი. მოიცა. მინდა რომ საიდუმლო სანტამ ახალი სუნა მომაჩუქოს. მართა, მილიონი სუნა მოგაქვს ისედაც. გიჟდები სუნამოებზე. მათ გარეშე ვერ ვძლებ. ყველას ვიყიდდი. ჩემი აზრით ეგ უკვე ნორმალური არაა. შენც მიეცი სანტას მინიშნება. კარგი, მე ახალ ხელთათმანებს ვისურვებდი, ლამაზებს. ისეთები მინდა რომ მე მომიხდეს. მახსოვს წინა წელს საერთოდ საჩუქრის გარეშე ეგ დავჭი. მეც მახსოვს. ამიტომ მოვიფიქრე ეს მეთოდი. შენ უკვე გამოიცანი ვის ჩუქდი საჩუქარს? გონი კი, შენ? არ მაინტერესებს, ყველა გოგოს ერთნაირი საჩუქრები მოსწონს. შენ ცდები. ნახავ, საუკეთესო სეკრეტ სანტა ვიქნები. ეგეთი დამოკიდებულებით ნამდვილად ვერ იქნები. ფიქრობ, ამელკა ცდება. ჩვეულებრივ საჩუქარს ვაჩუქებ. პრეზენტაცია როგორც იქნა დავასრულე. ახლა მშვიდად ვარ. უნივერსიტეტიდან გარიცხვის საფრთხეც არ მემუქრება. შემიძლია სეკრეტ სანტას როლი შევასრულო. ახლა კი? სად არის ფურცელი? არა, მოღუნდეგარა. როგორ დავკარგე? სწრაფად უნდა ვიპოვო. თორემ საუკეთესო სანტა ვერ ვიქნები. რას ეძებ? არაფერს. შენ მორჩი პრეზენტაციას? კი, ახლა შემიძლია სეკრეტ სანტას შეუდგე. შესანიშნავია. მოიცა, სახლიდან არ გავსულვარ. ამიტომ უნდა ვიპოვო. სადღაც აქ იქნება. მოიცა, და თუ ვინმე მიპოვა ფურცელი და ნაგავში გადამიგდო? რა საშინელება. თუ, კიტი, რას საკეთებ? მან საჩუქრებს ხომ არ ეძებ? უბრალოდ შემთხვევით გადავყარე შეუჭმელი კრეკერები. რა საზიზღრობა? ისინი ნორმალურია. გინდა ცოტა? იმედი მაქვს ჩემი სეკრეტ სანტა არ ხარ. აქ არაფერია. უბრალოდ ხელები დავიბინძურე და ტყუილად შევწყვი მართას წინაშე. შამპუნი და წინდები. ყველა ბიჭი დააფასებს ამას. ალბათ.
რასაყვარელია, ნებისმიერი გოგო აღფრთოვანებული იქნება ასეთი საჩუქრით. ძივების ნაკრები ამილკასთვის ის აუცილებლად კმაყოფილი დარჩება. გავიგე, რომ მართავს უნდა მოითხოვა. ნამდვილად მე ვიქნები საუკეთესო სანტა. კარგი, შეუძლებელია ეს ქაღალდი აურთქლებულიყო. მე ვიცი! ეს შეჭამე ჩემი ქაღალდი. სხვა ვერავინ შეჭამდა. მომეცი ჩემი ქაღალდი. ჯოჯოხე თუ რომ მანქანალ. ვიცი რომ შენ იყავი. მომეცი. მიდი, მომეცი. გთხოვ. გეხვეწები. ო, ჯინი, მე აქ მტვერსას უსმენთ. ეგრე არ უნდა. მე უბრალოდ კიტი, თავს კარგად გრძნობ. ხო, კი. ამას წავიღებ ყოველი შემთხვევისთვის. მე მგონი წელს ყველაზე ცუდი სანტა ვიქნები. კიტი, ძირს რატომ ზიხარ? მაქს, პრობლემა მაქვს. რა მოხდა? არ ვიცი ვის ვჩუქნი საჩუქარს. ეგ არავინ იცის. მოიცა, ფურცელი დავკარგე რომელზეც ეწერა სახელი და ახლა ვეღარც კი გამოვიცნობ. ვაუ, დიდ უსიამოვნებაში ხარ. ოღონდ ამელკას არ უთხრა. რამენაირად მომიწევს დახმარება? ხო, მაგრამ როგორ? მოტყუება მოგიწევს. ყველამ უკვე ჩადო საჩუქრები. და რა? თუ რომელიმე სარიელი იქნება, ანუ ის არის, ვისაც უნდა აჩუქო. მაქს, გენიოსი ხარ. შენ უნდა დამეხმარო. მე არ ჩავიხედები. ამელკა მომკლავს. მე ვიზამ, უბრალოდ დადექი და უყურე, ვინმე არ მოვიდეს. კარგი? შევთანხმდით. ახლა ყველაფერს გავიგებ. მაქსიმ, კარებთან დადექი. ახლა გოგონები ეზოში არიან. აჰა. ოჰო, ახალი თამაში გამოვიდა. ნახოთ აბა. კუკუ. აჰა, სალამი. გასაგებია. რასაკეთე? ამელკა. მოიცა, ასე შეშინება არ შეიძლება. ეს რა ქენი? კიტი მომკლავს. ხომ არ ჩაიხედე შენ აქ? რა თქმა უნდა არა. ეგ როგორი ფიქრე? გაიციე? შესანიშნავია. ახლა კი წადით. აქ ჩახედვა არ არის საჭირო. მაქს, კარგი რა. შენი ნდობა არ შეიძლება. ერთი წუთით გავერთე. რამე გაიგე? არა. ვერაფერი მოასწარი. ახლა კი არ ვიცი რა უნდა ვქნა. რამეს მოვიფიქრებთ? კარგი რა. ვერ მოვიფიქრებთ. შენ აღარ გენდობი. ახლა ყველა რიგრიგობით მიუახლოვდება ნაზვის ხეს და საჩუქარს ნახავს. როგორც იქნა? თქვენ სანტას ერთიდან ნათამდე შეფასება უნდა დაუწეროთ. დღის ბოლოს ეთყვით ქულას თქვენ სანტებს. გასაგებია, გასაგებია. მიდი, ჯინი, პირველი ხარ. შეიძლება რომ მე ვიყო პირველი? არა, ტაქსის მიხედვით მაქვს ყველაფერი. კარგი. მე წავედი. კარგი, აი საჩუქარი ზამბარასთვის. ვნახოთ. რა სისულელია? ჩემმა სანტა მარც კი იცის რა მინდა. 10-დან 3 ჩემს სანტას. კარგი, მაქსიმ, შენი ჯერია. ერთი სული მაქვს ნახო. სერიოზულად? ეს რა არის? ნაგავში უნდა გადავაგდო. 10-დან 2. მართა, შემდეგი. იმედია სანტამ გაიგო და სულ მომაჩუკა. კარგი. სათამაშო? ვინ ჩუქნის ასეთებს დღეს? კიდევ ერთი მტრის შემგროვებელი. 1-10-დან. სად არის ჩემი საჩუქარი? როგორც ჩანს, ჩემს სანტას არაფერს ჩუქება არ მოუნდა. იქნებ შემდეგ ჯერზე მაჩუკოს. 2-ს მივცემ, სინანულის გამო. კარგი, ვნახოთ რა მაჩუქეს.
წინდები და შამპუნი. ჩემი სანტა ცუდი არ არის. მე მომწონს საჩუქარი. ქულა 10-დან 10. მოგეწონათ საჩუქრები? არც ისე. არც მე მომეწონა. ჩემმა სანტამ უფრო მეტად უნდა მეც ეცადოს. საშინელი საჩუქარი მაქვს. ამაზე უარესი არ შეიძლებოდა. მეც საოცარია. მარტო მე მომეწონა საჩუქარი? როგორც ჩანს კი. მოდით, შემდეგი საჩუქარი მოვამზადოთ. შენც გქონდა საჩუქარი? მოიცა, ანუ მე არ ვარ შენი საიდუმლო სანტა. მირჩევნია სანტა საერთოდ არ მყავდეს. კარგი რა, გოგოებიდან არც ერთს არ უთქვამს, რომ საჩუქარი არ ქონია. უბრალოდ რომ აღიარო? არანაირად. კიტი ასე ადვილად არ ნებდება. მოიცა, სხვათა შორის, რატომ არ მოგეწონა საჩუქარი? ნახე, არც კი ვიცი ეს რა ჯანდაბაა. ესენი ხომ ძივებია? სხვადასხვა რაღაცის მოსაქსოვად? კი, სამკაულების და სათამაშოების ქსოვად ეს შეგიძლია. ხომ გოგოებისთვისაა. როგორც ჩანს, შენი სანტა ფიქრობს, რომ გოგო ხარ. როგორც ჩანს კი. ასე რომ, ისევ გააგზელებ გოგოების საჩუქრის მიღებას. კარგი, არ მინდა. მაშინ რამე მოიფიქრე? დამეხმარე. მაპატიე, მაგრამ საქმეები მაქვს. მე უნდა გავიგო თუ ვიში სანტა ვარ. კარგი, თვითონ მოვიფიქრებ რამეს. ამაზე ბანალური საჩუქარი არ მინახავს. მაინტერესებს ვინ არის ჩემი სანტა? კარგი, მაპატიე ხო? ბოდიში შენი ბრალი არ არის. ყველას ვუთხარი რომ სუნამო მინდოდა. რატომ მაიმაჩუკა სანტა? კარგი ბავშვებო. მინდა რომ სეკრეტ სანტამ ახალი სუნამო მაჩუკოს. მართა. ზუსტად, ყველამ გაიგო რომ სუნამო მინდა. კიტის გარდა. მართალია. ასე რომ კიტია ჩემი საიდუმლო სანტა. მე ხელთათმანები მინდა. საინტერესოა, რატომ არ მოეწონა მაქს ჩემი საჩუქარი? კარგი, ნახოთ რა ჯობია ბიჭო მაჩუკო. კარგი, ტელეფონი, კონსოლი, თამაშები, კომპიუტერი. მოიცა, ძალიან ძვირია. იქნებ ტელეფონის кейსიც გამოდგეს? შვენიერია. ვიცი, ვისაც მოეწონება ეს? მართას. მოიცა, რა მოხდება თუ ჩემმა სანტამ იფიქრა, რომ საჩუქარი მართას უნდა გაუკეთოს? აუ, ახლა თავი ამიფეთქდება. რატომ არ მოეწონა მართას ჩემი სუნამო? გავიგე როგორ უნდოდა. აქ რაღაც იგზე ვერ არის. ან რატომ არ მომცა ჩემმა საიდუმლო სანტამ? მისალოცი ბარათიც კი? იქნებ არ მოვწონვარ? დრო არ გვაქვს. მართას ახალი საჩუქარი უნდა მოუძებნო. ტანსაცმელს შევუკვეთავ. ეს ყოველთვის კარგი საჩუქარია. მეძახდი? გეძახდი. სერიოზული საქმე მაქვს შენთან. კარი დახურე. რა გინდოდა? მოკლედ კიტი. ვიცი რომ ჩემი საიდუმლო სანტა ხარ. მართლა? დარწმუნებული ვარ. საიდან იცი? არ მკითხო. უბრალოდ მინდა რომ კარგი საჩუქარი მაჩუკო. გვირდები. ყველაფერს გავაკეთებ რომ საუკეთესო სანტა გახდე. რა შვება. ახლა ვიცი ვისი სანტას ვარ. მოკლედ ჩაიწერე. სუნამო და მოდური ქამარი მინდა. გასაგებია. ახლა წადი, სანამ ამილკა დაგიჭერს. თორემ ეწყინება. ნოიცა, რა არის შენი მეტსახელი? მატრასი. რამე უკეთესი ვერ მოიფიქრე? კიტი, გეყოს, ჯობია წახვიდე. ჩაო. მატრასისთვის შევუკვეთე საყვარელობა რაღაცეები. გოგოებს საყვარელი ნივთები უყვართ. მომილოცე. ვიცი ვის უნდა ვაჩუკო საჩუქარი. მართლა? და ვინ? მართა. როგორ გაიგე? თვითონ მითხრა. საჩუქარიც კი მითხრა რა უნდა. გაგიმართლა, საუკეთესო სანტა გახდები. აჰა, ლუზერი ვიყავი. ახლა კი ლიდერი გავხდი. მათამაშე. კარგი, დრო ამილკასთვის საჩუქარი შევუკვეთო. სახის ნიღბების კომპლექტს შევუკვეთავ. ძალიან უყვარს. არა, ჯანდაბა, ახლა არა. არა, კარგი რა. ბარათზე ფული აღარ არის. მოიცა, როგორ ვაჩუქებ საჩუქარს ფულის გარეშე? კარგი. რამე უნდა გავაკეთო ჩემი ხელებით? სწრაფად, გულის ფორმის მისალოც ბარათს გავაკეთებ. ამილკას მოეწონება. კარგი. ჩემი საჩუქარი მატრასისთვის. სიყვარულით. კარგი, მოვასწარე. სწრაფად უნდა დავდო ხის ქვეშ. ბავშვებო, დროა მეორე საჩუქრები გავხსნათ სანტასგან.
პირველი ვარ. საჩუქარი ზამბარასთვის. კარგი. აჰა, ჩვენ გვაქვს. რასაყვარელი მაისურია, როგორც იქნა ჩემმა სანტამ, რაღაც კარგი მაჩუქა. მეორე ვარ. კარგი, მოდი ვნახოთ. მას რა აჩუქა სანტამ შოკოლადის ფილას? კეისი? ცუდი არ არის, შეფასება 10-დან 9, თუმცა ფერი არც ისე კარგია. კარგი, საჩუქარი მატრასისთვის. სუნამო, როგორც იქნა? 10-დან 10, როგორც მე და კიტი შევთანხმდით. და ეს რა არის? სუნამო საკმარისი იყო. რატომ არის კიდევ ერთი საჩუქარი? კარგი. იმედია ამჯერად ანანას შეხვდა საჩუქარი. ისევ არ არის. ამის გამართლება აღარ არსებობს. 10-დან 0 ქულას ვაძლევ. იმედია ამჯერად გოგოსთვის არ იქნება საჩუქარი, კოსმოსისთვის საჩუქარი. ბარათი სიყვარულით? ვაუ, როგორც ჩანს ჩემს სეკრეტ სანტას მოვწონვარ. კარგი, 10-დან 10 მივცემ. ამჯერად საჩუქრები უკეთესი იყო. ნამდვილად. დიახ, უკვე ახალი წლის განწყობაზე ვარ. მე სრულიად გამიქრა. ჯობია წავიდე და მუსიკას მოვუსმინო. ამელკას რა სჭირს? ალბათ საჩუქარი არ მოეწონა. ახლა ყველაფერი პირიქითაა. ჩვენ ახალი წლის განწყობაზე ვართ და ამელკა არა. უჩნაურად გამოვიდა. გადაწყვიტა ჩვენ მოვიყვანეთ განწყობაზე. თვითონ კი საბოლოოდ გაბრაზდა. კარგი, დროა შემდეგი საჩუქარი გავამზადო. მეც. მაქს, როგორც ხედავ, საჩუქარი ძალიან მოგეწონა. კი, შეხედე. როგორც ჩანს ამელკას მოვწონვარ. ფაქტია, ჩემი სეკრეტ სანტაა. დარწმუნებული ხარ? აბა ვინ იქნებოდა? მაჩვენე სიყვარულით. ვიცი ეს ვისი ხელწერაცაა? მართლა? ვისია? ეს ხელწერა ჯინისია. ჯინის? ხო, ეს ნამდვილად არ არის ამელკას დაწერილი. ჯინი მეც მომწონს. კარგი, წადი, მიდი და დაილაპარაკე. მართალი ხარ? შოკოლადს ვუყიდი. ყველაფერი კარგად გამოვიდა. მადლობა სუნამოსთვის. მე შენ 10-დან 10 დაგიწერ. მიხარია რომ მოგეწონა. უბრალოდ მეორე რაღაც წვრილმანი ზედმეტი იყო. ეგეთი რამე აღარ მაჩუქო. რა იყო? რა წვრილმანი? მე სხვა არაფერი არ. გოგოებო, როგორც ჩანს ამელკა ტირის. მართლა ტირის? დიახ, ხო, კართან გავიგე. ნუ თუ ასე განაწყენდა საჩუქრის გამო, ამელკასთან წავალ. ძალიან განაწყენებულია. გავიგებ რა მოხდა. ჰეი, ამელკა. რა გინდა? რა მაგარი წვეულება გამართე და შენ აქ ხარ მოწყენილი. ასე არ არის სამართლიანი. ვცდილობ, წვალობ, მე კი ღორივით მეკცევია. რატომ? რა მოხდა? მერე გეტყვი, სეკრეტ სანტას დასრულების შემდეგ. მოიცა, სულაც არა, ახლავე მითხარი. მინდა ჩემი მეგობარი გახარებული ვნახო. საჩუქარი არ მოგეწონა? არ მომეწონა? საერთოდ არ მიმიღია საჩუქარი. შეუძლებელია, ვიღაცას იმდენად არ ვაინტერესებ, რომ მის ალოცი ბარათიც კი არ გამიკეთა. ხო. ამელკა, ნუ მიგაქვს ყველაფერი ასე ახლოს ჯგულთან, როგორც კი გავიგებ ვინ არის ჩემი სეკრეტ სანტა. ყველაფერს ვეტყვი, ეჭვი მებარება რომ მასთან მეგობრობა გავაგრძელო. ხო. ო, მაქს, გამარჯობა. ეს შენ. მადლობა. ამას რატომ ჩუქნი? გავიგე რომ ჩემი სეკრეტ სანტა ხარ. მართალია? კარგი. კი, შენ გამოიცანი. გადავწყვიტე არ დაველოდო თამაშის დასრულებას. მინდა რომ კინოში დაგპატიჟო. კინოში? ყველა ერთად წავალთ? არა, მხოლოდ მე და შენ. მხოლოდ ჩვენ? ვფიქრობ რომ დროს კარგად გავატარებთ. ჰეი, და რატომ? რასაკეთებ? შენ ხომ მოგწონვარ? გაგიჟდი? გონია რომ შენი სეკრეტ სანტა ვარ და შეგიძლია ეგრე მოიქცე? შენ თვითონ ხომ მაჩუქე გული? რა გული? ჰალუცინაციები გაქვს? მაშინ რატომ გამომიგზავნე გულის ფორმის ბარათი? აბა რა ხდება? სად არის პოპკორნი? მოიცა, მე შენთვის გული არ მიჩუქებია. ეს შენგან არ არის? არა.
შენ საიდან გაქვს ჩემი ბარათი? ანუ ეს შენ გააკეთე? კი. ანუ შენ მოგწონ ვარ? გინდა კინოში წავიდეთ? გაგიჟდი? ჯინი. რა ვთქვი ასეთი? საკვარისია, დამეხმარეთ. ხალხო, შეწყვიტ ეს ჭუბი. მაქსი საკუთარ თავს ბევრი სუფლებას აძლევს. არაფერი მიქნია. შეხედე, თავი უდანაშაულოდ გამოყავს. გეყოფათ, ახლა ერთმანეთს დახოცავთ. მართა, დამშვიდდი. შეხედე, ბარათი თვითონ გამიკეთა და ახლა აქეთ მცემს. ზედმეტია უკვე. ეგ შენთვის არ გამიკეთებია, კოსმოსისთვისაა. მე ვარ კოსმოსი. შენ? მეგონა ამელკა იყო. ანუ ვიღაცამ საჩუქარი გამიკეთა? მოიცა. აბა ვინ არის შოკოლადის ბატონი? ხანხო, მოიცა. ერთი წუთით საკმარისია სეკრეტ სანტა დღეისთვის. რატომ? რადგან ყველაფერი გეგმის მიხედვით არ წავიდა. შეხედეთ. საჩუქრების გამო კიდაღამ ერთმანეთი დავხოცეთ. ნამდვილად. კარგი. და მინდა ვაღიარო რაღაც. მოიცა. ამელკა, მე შენი სეკრეტ სანტა ვარ. შენ? შენი მეტსახელით ფურცელი დავკარგე და არ ვიცოდი ვისთვის უნდა გამეკეთებინა საჩუქარი. ამელკა არ გაუნაწყენდე კიტის. მას არ უნდოდა შენი წყენინება. მეგობრებო, მართლები ხართ. არც ისე კარგი იდეა იყო. კარგი. შემდეგ ჯერზე ჩვეულებრივი სეკრეტ სანტა მოვაწყოთ. ხუმრობების გარეშე. ახლა კი გთავაზობთ გავცვალოთ საჩუქრები, რომლებიც არ მოგეწონა. შესანიშნავი იდეაა. ბავშვებო, იმედია თქვენ ახალი წრის განწყობაზე ხართ, ხო? ჩვენ ამ ვიდეოს გშუქნით. ჩვენთვის კი საუკეთესო საჩუქარი იქნება თქვენი ლაიქები და გამოწერა. და ზარის ღილაკზე დაჭერა. ნახვამდის ყველას! ყველას!